და ყველაზე ვისაუბრეთ. შეიძლება. თუ შეიძლება გადავზანდეთ გზა გავხსნათ. კინაკვირაში მოკლეს ახალგაზრდა ბიჭი. აღარავინ არ გაშუქეს. აი აქ ეგ დომკვდარი, აი აქ. მე არ ვიცი ვინ მოკდა, ვერავის ხელს ვერ დავადებ. აი აქ მოკდა ბიჭი, ახალგაზრდა ბიჭი. ღამე, აი აქ ყოველ ღამე ხდება ესეთი აღარავინ. მოსახლეობის ზღვაზე ეს მუ ხდება. გადავიდნენ სადაც უნდა. ოღონდ მოსახლეობას მოაწუხებს. პატარებს მოაწუხე, პატარები დადია. და ისმენენ ისე დიალოგებს, რომ არ მისურვებ ასტენატესას, ასტენ ახლობებს. აქ ისეთი ხმები ისმენ, აქ ისეთი სიტყვებს. წავიდნენ სადაც უნდა. აქ უნდა შედეგი თქვენ აკურატ რაზომები მიიღეთ ჩვენი უსაფრთხოება ამოვიდეთ თუ გიბეთ ეხავე მოგაქვს ნახევარსაათს არა ნახევარსაათს რამე რო ბოთლების რომაში რა ნახევარსაათში მოგაწყვი მოესალებს რამდენი მყავს დაკავებული და დაკავებული რა ინტერესებს ეს საფრთხილობა რატომ არის აქ ეს ბაზარი რატომ არის ბოთლების ყოველ მორიგეობაზე აქ ხალხი არის სპეციალურად პატრულები დადიან ფეხიტები ფეხიტები და მისახელი და მისახელი რატომ არჩილია რატომ არიღებს რომელს მაშინ რატომ არიღებს რომელს ქალიხები თუ ხალხებმა ხალხი მოვიდა 30 ლარი ვაჭრობა 50 ლარი ვაჭრობა ახალგაზრდას არ აქვს ფული ვერ გადაიხადა ეს ფული მე გაეკიდება ხან ფეხსაცმლებს გაიხდიან ესურიან ერთმანეთს ერთმა ქალმა აი ესე კოტრიალობდა შანტაჟს უწყობდა ვიღაც ახალგაზრდები და ხან ფული არ მისცა აქ არის აუარებელი თანხებზე ლაპარაკი და გადაიხადონ მაშინ ბიუჯეტში გადასახადი კაცო თუ ამდენ ფულებს იღებენ ესე ოჯახები ეზოში გაგიხსნეს ბორდელი რომელი ეზოს ესიამონება ჩვენს დაუკითხავთ ჩვენს პადვალში მოსახლეობის პადვალში სადაც იქ რა ხდება ჩვენ ვერ გავიგეთ სარდაფებში არის თავშესაფრები აძემკებში არის თავშესაფრები ქართველები არა ვართ რა ზანგები და ისინი გულაობენ და ქართველს არა გაქვს უფლებას წესზე რა შევიდა ჩიგნით კანგალებ რომ ბავში როდის ამოა მაღლა რა ამ პუტანკების გულისუს გადავიდი აქ ნაღარვის სოფელში წავიდე. სოფელელები აქ ჩამოდიან ბარდელებს ახსნენ და მე სოფელში წავიდე. კანონი არა კანონოა. კანონი ორი. კანონი არ არსებობს. ის ხალი დგა, ვეუნებით რა დოდგე ხარ? მინდა და დგევარ, ეს კანონია? შენ ხო იცის რისთვის ადგა? ხო იცი რისთვის? მოვიდა ის სტატი შეერია. მე მოვალდა თქვენი სახლის წინ დავდგები, როგორ არ გაგიჩნდება, რომ როგორ რატო დგე ხარ ჩემი სახლის წინ? მაინტერესებს რატო დგა ხო? გამატარე რომ შენ ყველას მიუმართ. მერიას არის. მილიციაში ჩვენი ფეხით, აი მთელი ეს კორპუსის ხალხი განცხადება რამდენჯერ? არანაირი არაფერი. აი ახლა ის რო გაიღება, ახლა დილით ხო უკვე გამოძინებულები უკვე ყველა მობილურებით გადასცემენ. დილით შეიძლება ჩვენ ვეღარ გამოვიდეთ. ჩვენ გარ გვემკვრება, ხალი იქნება ქვეყნის. შეიძლება ხალი ეს კორპუსი აღარ იყოს, იმიტომ რომ ძალიან დიდი დამოკრებისა და შიშის ქვეშა ვარ. ეი, კაცები და ქალები. უდიდესი კაცები საფრთხეა, მარტო ქალები კი არა, კაცები ცადგან. კაცების უამრავი კოლონა. გონია კაცები უფრო მეტნი არიან უკვე ქალებთან. დაგვიცავით ამ აღვირახსნილი ხალხისაგან. უკვე გიჟებათა ვართ, თქვენ უძილო ღამები და შიში. როგეშინია, ვაიმე ახლა ვიღაცა მოკლავს. შეიძლება ამ დროს ეგეთი რაღაცა მოხდე. ნამდვილად არ შეიძლება. აგე რამდენი დგას 1-200 ქალკეს. აი რა უჭირს და პურის ფული არა გარეთ იმიტომ გამოდიან და იმიტომ უშვებენ. აბა რაზე დადგები რა. თუმცა ისინი გვი პრასებდებენ რომ ის უცენზუროს სიტყვებიო ბოთლებს გესურიანო. რა ბინა გაბულიაო. ბოთლი ვინას დაახლოებით ამათი წერილი შემოვიდა 10 დღე არის თუ 2 კვირა ზუსტად ვერ გეტყვით რიცხვს. Ну, 10-15 დღის იმით არის და ჩვეულებრივად ამ ხნის განმავლობაში დაკავებული ყავს სადღაც 7 პიროვნება. კვათოთ ის დაკავება დაკავებულია ყველა დაჯარიმებულია პატაჟორის ამ მოკალათეებს. მე როგორც ის გამოდენია ადმინისტრაციული პატიმრობა ისა და იმა ხულიზმა. ბოთლიზე მობილურია. უკვე 5:09. კი, რაც არის ის არის საფისტელი. უკვე ჩავედი ერთი წუთი შეაწყდა. უკვე ჩავედი ერთი წუთი. იყავით თუ რა ინფორმირებული ამ საკითხთან დაკავშირებით და თუ მომმართავთ მოსახლეობას თქვენ. რატო არ აკეთებთ კომენტარს?